რადიო თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა. თავისუფლების ერთი საათი, ეს გადაცემა მე მიმყავს გოგი გვახარიას, ლევან გვარამაძე იქნება ხმის ოპერატორი. დღეს გადაცემას ვიწყებთ უბრალოდ ვეხმაურებით პეტიციას, რომელიც არასამთავრობო და რელიგიური ორგანიზაციების ჯგუფებმა საქართველოს პარლამენტს გაუგზავნეს დაახლოებით ერთი კვირის წინ. პეტიციის შეიძლება ითქვას ტექსტის ერთ-ერთი ავტორია ადამიანის უფლებების სწავლისა და მონიტორინგის ცენტრი. თამთან ქელაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, ამ ორგანიზაციის წარმომადგენელი, თუმცა პეტიციას ხელს აწერს არაერთი ორგანიზაცია, უბრალოდ დრო არა გვაქვს მე რომ ჩამოვთვალო. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც უკვე გითხარით, და რელიგიური ორგანიზაციები, არა ვერ ხედავ უბრალოდ საპატრიარქოს, მართლმადიდებლმა ეკლესიამ არ მოაწერა ხელი, ასე დავიწყოთ. ანუ აქ არის რამდენიმე, შეიძლება ითქვას, რელიგიური ორგანიზაცია. უბრალოდ ახლა ვეტყვი რადიო მსმენელს, რომ პეტიცია ეხება ბოლო ხანებში გამოვლენილ რელიგიური შეუწყარებლობისა და ძალადობის ფაქტებს. ამ უბრალოდ ამ ძალადობის ფაქტების შესწავლის მოთხოვნა არის, შეიძლება ასე ითქვას, ეს პეტიცია, რომელიც გაეგზავნა საქართველოს პარლამენტს და არამთავრობას. პარლამენტს. რატომ მხოლოდ პარლამენტს და რატომ თუ მიმართეთ მართლმადიდებლურ ეკლესიას, მართლა მაინტერესებს, მე მეგონა რომ აქ ხელის მოწერას მახავდი. მიესალმებით თქვენს მსმენელებს, სწორედ იმის გამო, რომ თავრობასთან ურთიერთობის და კომუნიკაციის რესურსი შეიძლება ჩაითვალოს, რომ ამოწურულია იმ გაგებით, რომ მისი პოლიტიკა მუსლიმი თემის უფლებების დაცვის მიზნით ეფექტური არ აღმოჩნდა და მთელი რიგი უფლების დარღვევის შემთხვევები დღემდე ხდება გადაწყვეტის გარეშე, იგივე ქობულეთის ინციდენტი, სადაც პანსიონი დღესაც დაკეტილია, პოლიცია ადგილ ზე მობილიზებული, თუმცა არაფერს აკეთებს იმ წინააღმდეგობის აღმოსაფრთხოლად, რაც ადგილობრივი მართლმადიდებლები არ მუშაობს. ადგილობრივი ქრისტიანები, რომლებიც თავს ამ მრევლს მიაკუთვნებს, ისინი დღესაც მორიგეობენ, საჭიროების შემთხვევაში რეაგირებენ და სწორედ მათი წინააღმდეგობის გამო და პოლიციის უმოქმედობის გამო პანსიონი დღემდე დაკეტილია. ისევე როგორც სოფელ მოხეში ჩვენ დავინახეთ, როგორ აღმოჩნდა მთელი აპარატი, აღმასრულებელი ხელისუფლების და თავად პოლიცია რეპრესიული მუსლიმების მიმართ, მათ მუსლიმების წინააღმდეგ პოლიციური ძალა გამოიყენეს, ადგილი ჰქონდა სასტიკ ცემას, 14 ადამიანი დააკავეს, მაშინ როცა ჩვენ ხედავთ, რომ დომინანტი ჯგუფის მიმართ სახელმწიფო აბსოლუტურ პასიურობას ავლენს და სამართლებრივ მექანიზმებს ეს არიყენებს უმცირესობის უფლებების დასაცავად. სწორედ იმის გამო, რომ დაგროვდა ბევრი მიმდინარე საქმე, სადაც მთავრობის პასუხი ჩვენ ვერ მივიღეთ და მისი პოლიტიკა იყო არაეფექტური, ჩვენ ჩავთვალეთ მიგვემართა საკანონმდებლო ორგანოსთვის იმ თხოვნით, რომ მათ განახორციელონ საპარლამენტო კონტროლი მთავრობაზე ამ პრობლემების მიმართ. და ჩვენ რაში გამოიხატება ეს კონტროლი? რაში უნდა გააკეთოს, ხო? პარლამენტმა პირველ რიგში უნდა შეისწავლოს ეს საკითხი და საკითხის შესწავლის ფარგლებში მას შეუძლია როგორც შეკითხვით მიმართოს და ინფორმაცია გამოითხოს თავრობისგან, ისევე როგორც გამოიძახოს თავრობის ალკეული წევრები და საჯარო განხილვა მოაწყოს ამ საკითხების, თუ როგორია თავრობის პოზიცია, რატომ არიცავს ის კონკრეტული ჯგუფის უფლებებს და პირიქით რატო არის მისი პოლიტიკა დისკრიმინაციული ან რეპრესიული აჭარელი მუსლიმების მიმართ. ამიტომ ჩვენ ველოდებით პარლამენტისგან პასუხს. ერთი კვირის ვადა აქვს მას, რომ მოგვაწოდოს ინფორმაცია, თუ რას აპირებს პეტიციასთან დაკავშირებით. პარლამენტის რეგლამენტით არის ეს ვადა დადგენილი. დაველოდებით მათი რეაგირება როგორი იქნება. და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ პარლამენტი საჯარო ფორუმს გახსნის ამ საკითხებზე მსჯელობისთვის და ჩვენ ვითხოვთ, რომ რელიგიური ორგანიზაციები და არასამთავრობო ორგანიზაციები შემონაწილეობას მიიღებენ პარლამენტში ამ საკითხის განხილვაში. ბოდიში, თამთა, გუშინ ჩვენ ადამიანის უფლებათა დაცვის დღესთან დაკავშირებით გიორგი გოცირიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, როცა ვკითხეთ, რომ სად გვაქვს პრობლემა, ყველაზე სერიოზული პრობლემა, ნუ ცხადია, სოციალურ პრობლემებზეც ვისაუბრეთ და მართლაც დაუცველები არიან ადამიანები. გიორგი თქვა, რომ სწორედ მუსლიმი თემი არის დღეს ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში საქართველოში და საქართველოს პრეზიდენტმაც ხაზი გაუსვა, მე მგონი თუ არ ხდები, მე ძალიან ზედაპირულად ეს ყური მოუკარეს სამწუხაროდ მხოლოდ მის გამოსვლას, მაგრამ იქაც კი ხაზგასმული იყო, რომ რელიგიური უმცირესობა განიცდის ყველაზე დისკრიმინაციას. ანუ
ეს პეტიცია ალბათ დროული იყო შეიძლება ასე თქვას და ეხმაურება გამოსვლას მაგრამ მე კითხეთ რატომ არ აწერს ხელს თქო შევეცდები პასუხო პირველ რიგში მინდა იმ გარემოებას გავსახაზი რომ რელიგიური უმცირესობების დიდმა ჯგუფმა მხარი დაუჭირა ამ პეტიციას და ეს იყო სოლიდარობის ძალიან მნიშვნელოვანი აქტი მათი მხრიდან მიხედავად იმისა რომ პეტიცია საკმაოდ კრიტიკულია მისი ტექსტი მათ შორის თქვათ იმ ეკლესიებმა რომელსაც დიდი ხნის ისტორია აქვს საქართველოში მათაც მოაწერეს ხელი მაგალითად სომხეთის სამოციქულო მართლმადიდებლური კათოლიკე ეკლესია და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სოლიდარობის აქტი მათი მხრიდან და მე მადლობა მინდა მათ გადავუხადო რა შეხება მართლმადიდებელი ეკლესიას ჩვენ მართალი გითხრათ არც მიგვიმართავს იმიტომ რომ თითოეულ შემთხვევაში რელიგიური კონფლიქტების თუ ძალადობის გამოვლენის ჩანს ეკლესიის ცალკეული სასულიერო პირების მონაწილეობის საკითხი ამიტომ სწორედ იმის გამო რომ რიგ შემთხვევაში ისინი მხარეს წარმოადგენენ უფლების დარღვევის ამ აქტებში ჩვენ არ მივიჩნიეთ ლოგიკურად მათთვის მიმართვა შესაბამისად საპატრიარქო ამ ხელმომწერებში არ არიან თუმცა რა თქმა უნდა თუ ეს ფორმი გაიხსნება და ის იქნება საჯარო საპატრიარქო შეუძლია დაესწროს პეტიცია შეგიძლიათ გაუგზავნოთ მართლა საინტერესოა რეაქცია როგორი იქნება საერთოდ მინდა ამით დავიწყო აქ რამდენიმე ფაქტი არის რამდენიმე ფაქტი იხსენებთ აქ არ არის მხოლოდ ერთი ინციდენტი შეიძლება ასე თქვას თუ кейსი როგორც დღეს ამბობენ საპატრიარქოს დამოკიდებულება რაღაც რეაქცია არსებობდა ხო მახსოვს ქობულეთის ინციდენტთან დაკავშირებით საპატრიარქოს განცხადებაც კი იყო თუ არ გახსოვს ანუ გამოჩნდა თუ არა საპატრიარქოს აქტიურობა მე მახსოვს ქოგესმით რომ რამდენად მნიშვნელოვანია მრევლისთვის ხო იქ მრევლი არის ხო მრევლი უშლის ხელს კი თითოეულ შემთხვევაში ამ ადამიანების იდეოლოგია მთლიანად არის მოტივირებული თქო მათი რელიგიური იდენტობით ამ სამხედველობით. ამიტომ მე მგონია რომ ცალკეულ შემთხვევაში აშკარა იყოს სასულიერო პირების მონაწილეობა რელიგიური აგრესიის ძალადობის შეუწყარებლობის ფაქტებში. რიგ შემთხვევაში არ ჩანან ისინი, თუმცა თუ მაშინ როცა რელიგიის სახელით კეთდება გარკვეული ქმედებები, რა თქმა უნდა ეკლესიას შეუძლია გარკვეული ზეგავლენა, პოზიტიური ზეგავლენა იქონიოს საკუთარ მრევლზე, მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ეს ასე არ ხდება. სამთაწყარო შემთხვევაში მე მახსოვს პატრიარქის ძალიან ეს ემოციური განცხადება, როცა მან თქვა, რომ მას ახსოვს მისი მშობლები, როგორ აძლევდნენ საკუთარ სახლში სივრცეს მათ ნათესავ მუსლიმებს და რომ ის მზად არის საპატრიარქო დაუთმოს, საპატრიარქოში რაღაც სივრცე დაუთმოს მუსლიმებს, იმ შემთხვევაში თუ მათ ლოცვის უფლებას არ აძლევენ. მაგრამ ხო ამ ემოციური ტექსტის იქით ჩვენ სხვანაირ რეალობას ვხედავთ და სწორედ ეს არის დღეს პრობლემა. ა გარდა მუსლიმი თემისა პეტიციაში მაგალითად იეჰოვას მოწმეთა მიმართ რელიგიური სიძულვილი არის იხსენებთ მას, ხო? ამბობთ რომ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი პრაქტიკა უკვე დღეს. იეჰოვას მოწმების მიმართ ეხლა გამოვიდა რამოდენიმე გადაწყვეტილება, ერთი გადაწყვეტილება ბეღელური და სხვა საქართველოს წინააღმდეგ, სადაც გახსენებულია ის ისტორია, როცა ბასილ მკალავშვილის მრევლი და სხვა ექსტრემისტული ჯგუფები დევნიდნენ იეჰოვას მოწმეებს და ევროპული სასამართლო საუბრობს იმაზე, რომ სახელმწიფოს მხრიდან აბსოლუტური პასიურობა, ეს იყო თანამონაწილეობა იმ ძალადობრივ და დისკრიმინაციულ პოლიტიკაში. მალე ეს გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში შევა და პრინციპში ამ 2000-იანი წლების შემდგომ სახელმწიფოს მიერ გატარებული პოლიტიკის შემდეგ, მათ შორის ბასილ მკალავშვილის დაკავების და სხვა ექსტრემისტული ჯგუფების დაკავების შემდეგ, სიტუაცია ნორმალიზდა და ძალადობის თქო დინამიკა თქო კლებულობს, მაგრამ ჩვენ ხედავთ ბოლო ორ წელში, რომ ეს დინამიკა საგრძნობლად არის მომატებული. თან მომატებული არა მხოლოდ რაოდენობრივად, არამედ თვისობრივადაც, მაგალითად უფრო კოლექტიური ხასიათი და საჯარო ხასიათი მიიღო ძალადობამ. ამის ინტენსივობაც არის გაზრდილი, როდესაც თქვა საკუთრებაში, სახში შეჭრით და ღია აგრესიის გამოვლენით ვლინდება. ამასთან ნიშანდობლივია თერჯოლაში არსებული დღესაც მიმდინარე პრობლემა, როცა იეჰოვას მოწმეებს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი უკანონო და დისკრიმინაციული გადაწყვეტილებით არ აძლევს სამეფო დარბაზის გახსნის უფლებას. ამიტომ ესეც მიმდინარე და პრობლემური შემთხვევა, აქაც ჩვენ ხედავდით სასულიერო პირების ძალიან დიდ გავლენას ამ პროცესზე, ისინი უშუალოდ უძღვებოდნენ იეჰოვას მოწმეების წინააღმდეგ მიმდინარე აქციებს. ამიტომ ძალადობის ზრდაზე როცა ვლაპარაკობთ, ამის მიზეზები უნდა
მიძიოთ სახელმწიფოს პოლიტიკაში. სწორედ იმის გამო, რომ სახელმწიფო უარს ამბობს სამართლებრივი მექანიზმების გამოყენებაზე, ძალადობის აღკვეთაზე, კონკრეტული პირების დასჯაზეც და არც ერთ საქმეზე, ძალიან ძველ საქმეზეც კი, მაგალითად 2 წლის წინ და ნიგვზენის საქმეზეც დღესაც გამოძიება არ არის დასრულებული. ესეთივე შემთხვევაა სამთაწყაროში. ამიტომ სახელმწიფოს უმოქმედობა რა თქმა უნდა აწარმოებს ამ ძალადობას და ჩვენ შეიძლება ძალიან კატასტროფული მდგომარეობა მივიღოთ რაღაც ეტაპის შემდეგ. თქვენ წერთ პეტიციაში აღნიშნოთ, რომ რელიგიური ძალადობის ფაქტების ანალიზი გუჩვენებსო, რომ მათ როგორც წესი სოციალური ხასიათი აქვს, რა გაქვთ ხედველობაში? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თუ სხვა უფლებებთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დარღვევის წყარო, ან ძალადობის წყარო და ცენტრი არის სახელმწიფო მთელი თავისი აპარატით. რელიგიურ ძალადობებთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში რაც გამოვლინდა ჩანს, რომ ეს ძალადობა მომდინარეობს კერძო პირებიდან, ანუ მას კომუნალური ხასიათი აქვს, სოციალური ხასიათი აქვს და ასე ვთქვათ, ჰორიზონტალური ძალადობაა. ამიტომაც სინამდვილეში ადვილი არის და გამოძიება. ადვილი არის გამოძიება, ხო, არც ისეთი ადვილია, იმიტომ რომ დომინანტი ჯგუფის მიმართ ლოიალობის პრობლემა არის ჩვენ რეალობაში. უბრალოდ მე პირიქით ვამბობ, რომ სიტუაცია უფრო გართულებულია, იმიტომ რომ ძალაუფლება, მე ვიტყოდ, ძალადობა გახდა დიფუზორული. ანუ ის აღარ არის ერთი სუბიექტის ხელში კონცენტრირებული, ის ბევრ ადგილას, სხვადასხვა დონის სტრუქტურებში მას ვაწყდებით. ამიტომ ეს უფრო დიდ მუშაობას მოითხოვს და ჩვენ ხედავთ, რომ უკვე პრობლემა თავად საზოგადოებიდან შეუწყნარებლობის, არასოლიდარობის, ისლამოფობიის, ქსენოფობიის მიზეზებია, ხო? ეს ამიტომ რა თქმა უნდა სიტუაცია არის უფრო მეტად გართულებული. როცა სახელმწიფო დამნაშავე მასთან არის კონტრო, მასთან არის კონცენტრირებული პრობლემა და არსებობს მონიტორინგის მექანიზმები, თქვა სამართალი შენ გიცავს, თუმცა მაშინ როცა ძალადობა საზოგადოების გამომდინარეობს ან კონკრეტული ინსტიტუციებისგან და მათ აქვთ ძალიან მაღალი მხარდაჭერა ან ლოიალობა ხელისუფლების მხრიდან, ან უმრავლესობის მხრიდან ძალიან ძნელია ებრძოლო ამ პრობლემას. შესაძლებელია ხელისუფლების არგუმენტიც ეს არის. შეიძლება ამას ღიადარ ამბობენ, მაგრამ არგუმენტიც ეს არის, რომ გამოძიება რთულდება, იმიტომ რომ ასეთი დიფუზიური ხასიათი აქვს ამ პროცესს. თუმცა ალბათ ლიდერები ყავთ. აღსანიშნავია, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ წარადგინა ქობულეთის საქმეზე. სასამართლოში ჩვენ ახალი ანტიდისკრიმინაციული კანონით ვდავობთ დისკრიმინაციის ფაქტს კერძო პირების მხრიდანაც, ლიდერების მხრიდან და შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ძალიან საინტერესოა, თქვა, სამართლებრივ დისკურსში ამ დავის გადატანა და სასამართლო რას იტყვის, ჩვენ ამას დაველოდებით. მთავრობის არგუმენტი ხშირად იყო ის, რომ რელიგიური ხასიათის დაპირისპირებები იმდენად სენსიტიურია, რომ მე უარს ვამბობ კაცრი და სამართლებრივი მექანიზმების გამოყენებაზე. ამას ამბობდა იუსტიციის მინისტრიც წინა კონფლიქტების დროს. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ სახელმწიფო თავს არ იკავებს მუსლიმების მიმართ იყოს რეპრესიული. ჭელას შემთხვევაში მოხდა 11-მდე ადამიანის დაკავება და სასტიკიცემა და ეხლაც, მაშინ როცა ეს ადამიანები მშვიდობიანი შეკრების დაცული უფლების ფარგლებში მივიდნენ შემთხვევის ადგილზე და უბრალოდ კითხულობდნენ მათი საკრალური ადგილის, თქვათ ეს თავდასხმა ერთგვარი, ხო, შეჭრა სახელმწიფოსგან რატომ ხდებოდა, სახელმწიფომ ზოგიერთი მათგანი ძალიან აშკარა ჩანს, რომ აბსოლუტურად თვითნებურად და უმიზეზოდ დააკავა. და ძალიან მნიშვნელოვანია იმის თქმაც, რომ პოლიცია მქმედებების განხორციელების დროს ხშირად იყენებდა სიძულვილის ენას და მაგალითად მათ თათრებს უწოდებდათ ან ჩამოთრეულებს უწოდებდათ. არითაც ისინი გადაღებული, ხო? ეს ვიდეოზე მათი ტექსტები არ არის გადაღებული. ჩვენ გვაქვს ვიდეოსაც ისინი იგინებიან პოლიციელები, თუმცა ესეთი კონოტაცია, რელიგიური კონოტაცია არ ჩანს, მაგრამ ჩვენ გვყავს არაერთი მოწმე, რომელიც ამას ადასტურებს და ჩვენ ეხაც ეს საქმე გვაქვს პროკურატურაში. ნიშანდობლივია ერთი ძალიან სისტემური პრობლემიაზე ხაზგასმა. მაგალითად, მოხე შემთხვევაში ჩვენ საჩივარი დავწერეთ პროკურატურაში და ვითხოვდით პოლიციის მიერ ძალის გადამეტების გამოძიებას და ამ საქმეზე გამოძიებას ატარებს შინაგან საქმეთა სამინისტროს. ის თანამშრომლები და თვითონ უწება რომლის მხრიდან უნდა საუფლებების დარღვევაზე ჩვენ ვდავობთ. და ამ ადამიანებს, მუსლიმ თემის წარმომადგენლებს დაკითხვაზე იბარებდნენ ის პოლიციელები, ის თანამშრომლები შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომლებიც მათ თვითონ მონაწილეობდნენ ამ პროცესში. ეს არის, რა თქმა უნდა, ეს არის ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრინციპის დარღვევა გამოძიების და გარკვეულწილად არ ვიცი რა სიტყვები ხმარო, მაგრამ სამართლებრივი ნონსენსია პრინციპში. ეს პოლიციელები ისევ თავიანთ ადგილზე არიან.
კი, რა თქმა უნდა, მათ წინააღმდეგ ჯერ არანაირი პროცედურა არ არის დაწყებული. ჭელას შემთხვევაში სახელმწიფოს პასუხი ძალიან ირონიული იყო. ჭელას შემთხვევაში დაზიანებების შემთხვევები კიდე უფრო მაღალი იყო და ასეთი ინტენსიური იყო. და შინაგან საქმეთა სამინისტრო მიიჩნია, რომ დისციპლინარული გადაცდომის ნიშნებიც არ იყო პოლიციელების ქცევაში. მაგრამ ასე, როცა ჩვენ მოხუცების ახალგაზრდა ნაცემი ადამიანები ვნახეთ, როგორ გამოდიოდნენ სამართველოზე, ჩვენ ამას ხედავდით. ყველა შემთხვევაში, რომელიმე აი შეიძლება ფაქტი ავიღოთ, ხელისუფლების წარმომადგენლები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ჩინოვნიკები თუ მონაწილეობდნენ, მე მახსოვს, რომ რომელიღაც ერთი ესეთი кейსია, სადაც ხელისუფლება მონაწილეობდა თვითონ ადგილობრივი ხელისუფლების. ეს ყველა კონფლიქტი შეიმჩნევა, ადგილობრივი ხელისუფლება ისქნება გამგეობები ან სოფლის წმუნებულები, როგორც წესი არ ხონ რელიგიურ ნეიტრალიტეტს და ისინი საუბრობენ იმაზე, რაც უმრავლესობას უნდა, მე მხოლოდ იმას ვაკეთებ და დემოკრატია მათი კონცეფციით ამას ნიშნავს. თუმცა რიგ შემთხვევებში ჩანს მაგალითად გუბერნატორის მაჭუტაძის ძალიან ცუდი როლი მოხეს კონფლიქტში, ეს არის ადიგენის, რომელმაც მუსლიმი თემის თქმით შეურაცხყოფელად მიუდგა მათ და როცა მეჩეთის ისტორიული სადავო შენობის ისტორიული მესაკუთრის საკითხზე დაობდნენ და ისინი ასაჩივრებდნენ კულტურის ცენტრის სტატუსის მინიჭებას და აღსანიშნავია, რომ სწორედ მაჭუტაძე იყო ის ადამიანი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობდა და ჭელას სპეცოპერაცია დაგეგმა და ის უშუალოდ გასცემდა მუსლიმი თემის წევრების დაკავებას თუ იმ ოპერაციას. აქ ანტიდისკრიმინაციული კანონი ახსენეთ თქვენ და ახლა ჩვენ უკვე გვაქვს ანტიდისკრიმინაციული კანონი, ანუ თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს შეგიძლიათ უფრო თამამად დასვათ ეს საკითხი, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ვამბობთ, რომ ბევრი ამბობს, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი და სერიოზული დოკუმენტი, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ გვაქვს ეს დოკუმენტი. ანუ სიტუაცია მაინც შეიცვალა ამ კანონის მიღების შემდეგ, ხო? ახალმა ანტიდისკრიმინაციულმა კანონმა და თამდება ცვლილებებმა, მათ შორის სამოქალაქო საპროცესო კოდექსში გააჩინა დისკრიმინაციის ფაქტის შემთხვევაში სასამართლოში მიმართვის შესაძლებლობა, რაც გულისხმობს მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურებას და დისკრიმინაციული ქცევის, ქმედების ან შედეგის აღმოფხვრას. მაგალითად, ქობულეთის შემთხვევაში ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სწორედ ამ დისკრიმინაციული ქმედების აღმოფხვრას ვითხოვთ, რაც გულისხმობს იმას, რომ ამდე უზრუნველყოს პანსიონის გახსნა და მისი ფუნქციონირება. თუმცა როგორ ინტერპრეტაციას მოახდენ სასამართლო, რამდენად სწორედ მიუდგება, რამდენად სწორედ განმარტავს დისკრიმინაციის სტანდარტებს, ტესტს, ეს ჩვენ კიდევ არ ვიცით. როცა საუბრობდით კანონის არაეფექტურობაზე, აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ომბუდსმენის მანდატი დისკრიმინაციასთან ბრძოლის არის საკმაოდ შეზღუდული და მხოლოდ რეკომენდაციული ხასიათი აქვს, რის გამოც ჩვენი შეფასებით, ვთქვათ, ის მიზანი და ის რაც აქვს ამ კანონს და პრობლემის მასშტაბის გათვალისწინებით ეს ინსტრუმენტი ეფექტური არ იქნებოდა. თუმცა ამ პირობებშიც თუ იქნება ნება და ძალისხმევა სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან თუ სახალხო დამცველისგან, ჩვენ შეგვიძლია ამ მექანიზმებითაც გარკვეულ შედეგებს მივაღწიოთ. მაგრამ აქ, რა თქმა უნდა, ჩვენ ისევ ვართ დამოკიდებული სასამართლოს და ის თუ როგორი მიდგომა იქნება მას. თქვენ თქვით ვადაგაზდის, ერთი კვირა აქვს ვადაო, ანუ ერთ როდის იმ კვირაში უნდა თქვენ პარლამენტმა გიპასუხოთ, ხო? თქვენ დავითს პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართავთ, ხო? ბატონ დავითს. ჩვენ ბატონ დავითს მიმართავთ. აღსანიშნავია, რომ პეტიციაზე მედიასთან უმრავლესობის ლიდერმა საგანელიძემ გააკეთა განცხადება, რომ მას არ მიაჩნია, რომ საკითხი იმდენად პრობლემურად გას, რომ ეს საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხი იყოს, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ პარლამენტის თავმჯდომარე და ბიურო ბატონი საგანელიძის მიდგომას არ გაიზიარებს და ამ საკითხს უფრო სერიოზულად შეხედავს. კეთილი, დაველოდოთ მასში რეაქციას, ძალიან საინტერესო იქნება რეაქცია. თამთა მიქელაძე იყო ჩვენი გარაცემის სტუმარი, თამთა გახლავთ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ რამდენიმე არასამთავრობო და რელიგიურმა ორგანიზაციამ პეტიციით მიმართა საქართველოს პარლამენტს განიხილოს შეუწყნარებლობის და ძალადობის ფაქტები, ბოლო დროის ფაქტები, შეიძლება ასე ითქვას, გამოვლენილი ჩვენს ქვეყანაში. ახლა მუსიკალური პაუზის და ახალი ამბების შემდეგ ახალ ამბებს ნინო როდონია გაგვაცნობს. ჩვენი გადაცემა გაგრძელდება.